დრო ძალიან მნიშვნელოვანი განძია, ამიტომ ჩვენ მას განსაკუთრებით უნდა გავუფრთხილდეთ და მით უმეტეს არ დავხარჯოთ ისეთ სერვისებში, როგორიც მაგალითად აკუმულატორის ზეთის ან საბურავის შეცვლა 20 წუთზე მეტი. ამის საშუალებას კი თეგეტა გვაძლევს მის მობილურ სერვისზე რამდენიმე წუთი მოგიყვებით. თქვენ კი ეს დრო დახარჯეთ იმისთვის, რომ შემდეგ მომავალში დაზოგოთ. ნიკა თეგეტა მოტორსის უნივერსიტეტის ქუჩაზე მდებარე ფილიალში დაინერგა სწრაფი სერვისები. მინდა მაყურებელს და მომხმარებელს უთხრათ უფრო მეტი ამ სერვისებზე, რისი მიღება შეუძლიათ უმოკლეს დროში. მოგესალმები ბექა, ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მომხმარებლის კომფორტი და უსაფრთხოება. სწორედ ამიტომ უნივერსიტეტის ნომერ 6-ში მიმდებარე თეგეტა მოტორსის ფილიალში დავნერგეთ ისეთი სწრაფი სერვისები, როგორიც არის ძრავის ზეთის, აკუმულატორის და საბურავების შეცვლა, რომელი მომსახურებების მიღებაც შესაძლებელია სულ რაღაც 20 წუთში. როგორ ვისარგებლო ამ სწრაფი სერვისებით, ჩაწერის პროცედურა როგორ გამოიყურება ამ შემთხვევაში იმისთვის, რომ 20 წუთში მივიღო მომსახურება? სწრაფი სერვისების მისაღებად აუცილებელი არის ვიზიტის წინასწარ დაჯავშნა თეგეტა მოტორსის აპლიკაციაში ან კოლ-ცენტრის მეშვეობით ნომერზე 032 226 44 44. ვიზიტის დასაჯავშნად აუცილებელია რომ მოვნიშნოთ გრაფა ვიზიტის ჯავშანი, შემდგომ ვუთითებთ ჩვენს ფილიალს უნივერსიტეტის ქუჩა ნომერი 6, ვირჩევთ სასურველ სერვისს, ვარჩევთ პროდუქციას, რომელი პროდუქციაც შემდგომ უკვე ადგილზე მოსვლისას გვხდება ბოქსში გამზადებული. აქვე მნიშვნელოვანი უნდა აღინიშნოს აუცილებლად, რომ ხშირ შემთხვევაში არ გვაქვს იმის დრო დატვირთული გრაფიკიდან გამომდინარე, რომ დღის საათებში შევძლოთ მომსახურების მიღება, სწორედ ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ უნივერსიტეტის ნომერ 6-ში მიმდებარე ფილიალი, თეგეტა მოტორსის ფილიალი სამუშაო საათები გაგვეხანგრძლივებინა. ორშაბათიდან პარასკევის ჩაცვლით მომხმარებლებს ამ სერვისების მიღება შეუძლია დილის 10:30-დან საღამოს 9 საათამდე, შაბათს 7:30-მდე, ხოლო კვირას 6 საათამდე. მშვენიერი. რატომ გადაწყვიტეთ სწრაფი სერვისის დამატება თეგეტა მოტორსის აღნიშნულ ფილიალში? თეგეტა მუდმივად ცდილობს, რომ ინოვაციები დანერგოს მომსახურეობის სფეროში და მომხმარებელს მაქსიმალური კომფორტი შეუქმნას და ყველაზე მთავარი რაც იყო, რომ მომხმარებლის დრო მაქსიმალურად შეგვემცირებინა სერვის ცენტრში და მაქსიმალურად კომფორტული გაგვეხადა მათი ვიზიტი ფილიალში. რატომ არის მნიშვნელოვანი კიდევ ერთხელ უთხრათ მაყურებელს, რომ სეზონურობიდან გამომდინარე მათ მიაქციონ ავტომობილს ყურადღება? მნიშვნელოვანია, რომ ტემპერატურის ცვლილებასთან ერთად განსაკუთრებით როცა +7 გრადუსს აღწევს ტემპერატურა, ჩვენი საფრთხის საბურავები შევცვალოთ ზაფხულის საბურავებით, რადგან ზაფხულის საბურავების შემადგენლობაში არის ისეთი ნივთიერებები, რომლებიც მოჭიდებას უფრო მეტად უწყობს ხელს და რა თქმა უნდა მარტივი და უსაფრთხო არის ჩვენი ავტომობილით გადაადგილება. ასევე მნიშვნელოვანია, რომ შევამოწმოთ ძრავის ზეთის დონე და რესურსი, რადგან ზამთრის პირობებში ავტომობილის ძრავი საკმაოდ დიდი დატვირთვით მუშაობს და იმისთვის, რომ არ დაზიანდეს ძრავის შემადგენელი ცვეთადი ნაწილები, აუცილებელია ამ ყველაფრის გავლა. აქვე უნდა აღინიშნოს აკუმულატორიც აუცილებლად, რადგან ავტომობილის ძრავი ზამთარში დაქუქვისას ძალიან დიდ რესურსს მოიხმარს აკუმულატორის. აქედან გამომდინარე, აუცილებელი არის, რომ რაიმე პრობლემა და ხარვეზი რო არ შეუქმნათ ავტომობილს, შევამოწმოთ და შევცვალოთ აკუმულატორი. კი ბატონო, დატვირთულობიდან გამომდინარე, სეზონიდან გამომდინარე, რომელიც იცვლება და გარდამავალი პერიოდია, დატვირთულობა საკმაოდ მაღალია, თუმცა თეგეტას მომხმარებელმა შეუძლია, რომ ეს სერვისები სწრაფად 20 წუთში მიიღოს, ამისთვის კი აპლიკაციის ან სატელეფონო ზალის გამოყენება დასჭირდება. BMG და თეგეტა ჰოლდინგი წარმოგიდგენთ. BMG ავტოს.